ქართული ოცნების ფოთის, ხობის და სენაკის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ხახუბია ხობის მუნიციპალიტეტის საჯიჯაოს, გაღმა საჯიჯაოს, ხეთაში წინა გოლის უბანის და ნოჯიხევის მოსახლეობას შეხვდა და საარჩევნო პროგრამა გააცნო. კანდიდატის განცხადებით, გუნდის პრიორიტეტია ყველა სოფელი ინფრასტრუქტურულად გამართული და ადგილობრივი მოსახლეობის საჭიროებებს მორგებული იყოს. მთავარი მიზანი კი ქვეყნის ეკონომიკური გაძლიერებაა. ჩვენ ამ პიროვნებას საქმიანობას ვიცნობთ. ვიცით, რომ არის ძალიან პრინციპული, საქმიანი, გამოცდილი პიროვნება. გჯერ ამისი და გვაქვს სურვილი, რომ სოფელმა აირჩიოს ის დეპუტატად, რადგანაც ბევრი ცვლილების მოლოდინში ვართ მისი ინიციატივით და მისი საქმიანობით.